ამერიკის რამდენიმე შტატი დიდთოვლობის ტყვეობაში ასობით ათასი ოჯახი ელექტროენერგიის გარეშეა. აიოვაში, ნებრასკასა და ნისკონსინში უამინდობამ ტრანსპორტო კოლაფსიც გამოიწვია. საგანგებო სამსახურები ნალექისთვის მოუმზადებლები აღმოჩნდნენ. ტექნიკური მარილის უქოლობის გამო მაგისტრალებზე მოძრაობა გართულებულია. ასევე რთული ვითარება მოლოუშკშიც. საერთაშორისო აეროპორტში მგზავრები რეისებს უკვე მეორე დღეა ელოდებიან. Cheryl doesn't have it on this bench in this downtown park.